რამდენი უნდა შეაგროვო, რომ ჩამოხვიდე და გიღირდეს ეს ერთი წელი წასვლა? კი, ანუ საშუალოდ ეხა ამ სასტუმროზე კონკრეტულად რაც მე ვნახე, 2200-300 ევრო არის დაახლოებით. და აქედან 300 გინდა ოთახისთვის და ნუ რაღაც 300 ევრომდე ალბათ შენთვის უნდა დაიტოვო და დანარჩენი, ნუ ნებისმიერ შემთხვევაში 1500 ევრო როგორც ესეთი გრჩება თვეში. ორ კაცს თუ ერთს? ერთ ადამიანს და ანუ 3000 ევრო დაახლოებით 9000 ლარია. ლარებზე არ გადაიყვანო. აქ ხო უნდა გამო. გომეცეთ. ანუ აი ლევანს ვეუბნები, რომ 3000 ევრო ვეუბნები, რომ აი რაღაც 12 თვეში რაღაცა იქნება და ჩამოვალთ და არ ვიცი ეს რატო ეტირება ამ თავის 1000 ლარიან გაფას. ნაუ რატო არა, მე მეს ემიგრაცია და იმიტომ და აი მგონი რომ მარტო მაგას არ ეტირება.